Maşaba atas rasormuz da tormete celui Helsinki Olimpiul tamashevi kalaki Tampere stadioni Yugoslavia sabchota kavshir Perburt Am tamash arcet saru tamash chenis kartvelos 4 iqoni mots 20 gatshi rogorts kitkharit mara es ari mosiskhleta tamashi tavar mterta tamashia politikur doneze Stalini Tito Tito Iskatsia, vinc stalinismi varqo da tavis socializmi moigona, ratsa shereuli rats ari qo misaghebi, rogorc itqoder mashin da aman tsan garto, moket tavis socializmi itqvas ro sabchoda kavshi sheizlo uari etqvam tamashze, mana pirlvat olimpiada da artqves, tan rogorc chans imedi khonda chven sportsmenebs, mero martla tavidades chvenma sportsmenebma rogorc mashin itqvas Mere samtuianim zadeba iqo da icit rogor iqo aiman gamochda mteli tqvili am socialisturi qveqnebis samoqvarulo sportis mak samtuiam zadebashi ar gaigos u saertashorisho olimpiurma komitetma ranair moqvarul khel samitverul eselidze shemzadebita rakve bodishi da kazioni samjera tqvebaze kha anairi sakhar kho samsakhurshi dadikhar akvia to amitom amas nakrebs ke ofitsialur samutebshi asadare tsera ro ik nakrebi emzadeba Leningradis da Moscovis nakrebebi emzadeba da nu bolo 10 dghe sheitsolas da sabchota nakrebi emzadeba nu 10 dghe. Ai esets ki dabaruli iqo ro aminme mar gaigos ro eseni emzadebe rogorc profesionalebi ai moglet ai am tamashis tamtavrebamde 15 tsutia darchen da 5 tertsigebs Yugoslavia. Saotsreba am tamashis is ari ro am bolo 18 tsutchi tu arstebi. Хути хути гахта сабчота накрема тавида баброма ориго ну рагаца штурми сталинграде ра эсетес дамторда тамаши прет пеул олимпиур система ყველა მიცით აი პეულ ხო ამბობ წააგებს ანსახში ესე არავინ არ წააგო მაშინ არიყო ესე რომ დამატებითი დრო მერე პენალტები და ესა მაშინ იყო ბევრი ფეხბურთი უფრო რა არიყო შინ და გარეთ გოლები სხვადასხვა ნუ მაშინ ჯერ ეს ტურნირებიც არ არსებობდა სადაც შინ და გარეთ გოლები უნდა ყოფილიყო მერე მეორე დღეს თამაში იგივე ამხელა ემოციური ასე იყვნენ ესე საბჭოთა ნაკრებმა დილით ივარჯიშა და იუგოსლავიამ არ ივარჯიშა. ბიჭებო წამოწექით ქალაქში ისე ირნეთ უთხრეს. როგორც ამბობენ ეს იყო გადამწყვეტი, რომ ისინი უფრო განეშვნენ და დაისვენენ სამი. და ჩვენ მაინც რაღაცა ტაქტიკური ისინი მოვიფიქრეთო და მაინც ავარჯიშეს რა. მთელი დატვირთვით და გუშინ გაქ 90 წუთი ასეთ ნერვიული თამაში ნათამაშები და აქეთ მეორე. მერე ბესკოვი არ მოეწონა და დააყენა ჭკუასელი. ეს არის რა ქვია და ამაზეც მე სიყო რა. ბერჯერ ვახსენეს ამა. Yugoslavia-ში იყო ორი შემდგომში ძალიან ცნობილი მწვრთნელი, რომელიც თბილისში ყოფილან. Branko Zebetsi, რომელიც აქვე აი ჰამბურგი რო იყო თბილისში იმის მწვრთნელი იყო. აი ეს სხვაობაც იუგოსლავიასა და საბჭოთა კავშირის შორის Tito უშვებდა და მუშაობდნენ უცხოეთში და თამაშობდნენ. ხო და მეორე ვოედინ ბოშკოვი, რომელიც მადრიდი როცა ყინვები იყო, სპარტაკი საერთაშორისო თამაშებს აქ ორჯერ გაუმართავს. არა, მეტჯერ კაცო, სამჯერ მე ყოფილვარ და არ მახსოვს ახლა. მადრიდის რეალი ჩამოვიდა სპარტაკთან სათამაშოდ, ეგ იყო მწვრთნელი ბოშკოვი. ეს ხალხი არ მაშინ ბიჭები არ ახახ ყველა. მოიგო იუგოსლავიამის მეორე თამაში 3-1. მოიგო რა ჯობდა და მოუგო რა. არა მარტო ეგ იუგოსლავიამ შემდეგი ორი თამაშიც მოიგო და ფინალში გავიდა. U 10. minutu drugog poluvremena naša reprezentacija postigla i treći gol. Pobeda više nije bila u pitanju. Tako se završila ova dramatična borba koja je trajala 210 minuta i u kojoj su naši fudbaleri zasluženo odneli jednu veliku pobedu. Mere ezeti iziqo rakva anekdoturi sakhaliso es ara sabchota kavshiro gavarda da tsaagib tsadi sakhshi da tsamoviden es biche amdo teli olimpiuri zeimots kaso amdeni okro esegi ara ofitsialu chatloshi sabchota kavshi meore adgilze gavida da pirlvat ari tan olimpiadaze romels tardeba ravitsi
Cine a trecut cu atașorul soplu campionatul cu Peruș Brazilia și de icda, șemdugom ze 4 წლის მე წარო პილას აბჭოთა კავშირი რომ გაბედამ მხოლოდ აი 20 წელი სტროს დაეჩაება თორე მანამდე ამ პროფესიონალთა ოხერ შეჯიბრება მაინც ცოტა ისე შიშით იმიტომ წააგებ აი ნუ მთავარი სახელმწიფო შიში ეს არის რომ არ წააგო ეს მე ხოკეიშიც მოხდა რომ ვერ ბედავდნენ ჩინოვნიკები რომ საბჭოთა კავშირი რომელიც ბწინვალე გუნდი იყო კანადის ნამდვილ პროფესიონალებთან ეთამაშა ა დიდხანს წყვეტდნენ და რომ დათანხმდნენ უთხრეს რომ ერთ თამაშ თამაშს მაინც ხომ მოიგებთ როიდან და გაირკვა რომ ორი არა დიდი ომი იყო ბოლო წამებზე ნუ ეს სხვა ისტორია მაგრამ ეს მიდგომა არის საერთოდ არ აი რაღაც ის რომ კი სუსტებია ამიტომ ჯობია არ ვითამაშოთ რა ხვდებით რომ ჩვენ ჩამორჩებით და იუგოსლავია გავიდა ფინალში და იქ იმას ელოდებოდა იმ დროს სამყაროს უდიდესი გუნდი უნგრეთი. ასე პირდაპირ უნგრეთის დიდი გუნდი. კი სოციალისტეს აჯანყება მდელი უნგრეთი. რომელიც ორი წლის მერე მთავარი კანდიდატია მსოფლიო ჩემპიონობის და ფინალში უცხოთ გერმანიასთან წააგებს მომის ანგრევდა მაგრამ. ნუ ეს ხდება ეს ფეხბურთი ესეთია. Ამჭოთა მეშაურები უნგრელ მეშაურებს ეთხოვდნენ რომ მოუგეთ იუგოსლავიას ჩვენ სახელზე მაინც მოუგეთ და უნგრელებს იცით გდებოდა იუგოსლავია რა იცის ფეხბურთის თამაში არ მიფხელა იყოს უმართლაც მოუგო უნგრეთმა იმათ უცნაურობა ეს არის რომ საბჭოთა კავშირის ნაკრები ამხანაგურებს და მარაუფცო ამ უნგრეთისთვის მოგებული ნუ ისინი იდგნენ უბრალოდ და ხდებოდა ეს ეხი დიდი ფეხბურთელები თამაშობდნენ აღეცი პოჟიკი კოშიჩი ხიდე გუტი და პუშკაში და ეს ხალხია რა ქვია ამას აღებულია მსოფლიო მე ზოგიერთი გაიქცევა 56 წელს უნგრეთის ბუნდის მერე პუშკაში მაგალითად წავიდა და ხანჯერ იტალიაში იყო მერე გახდა მადრიდის რეალის ლეგენდა საბჭოთა პრესა დასცინით წერდა რომ სასისკის ცეხი აქვს ასე არა ქართულად რო თქვა ეგო მიიყიდა რო გაიხსენდა ნორმალურად თამაში უნდა და ის ეს უნგრეთის გუნდები და ეს დოჟა და ეს ჰონვედი და ეს რო ჩამოდიოდნენ ანგრევდნენ ამ თბილისშიც მოგებული ამ დოჟას და აი ამ ტრენინგ დინამოსთვის რა ქვია რომელზეც აქ არის ლაპა ეს გუნდი დაბრუნდა ახლა რა წააგო და ჩამოვიდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონატი ხო მიუსადაგეს ამათ მზადყოფნას და პირველი წრე გააუქმეს მაგრამ მეორე წრე დაგდება როგორც სრულფასოვანი ჩემპიონი და დაიწყო სამი ტური გავიდა ეს ცდსა თამაშობს რა ეხა ხუთი კაცი იყო იქიდან ბაბროვიანო და მწვრთნელი მთავარი სამი ტური თამაში მოიგეს სამი ტური ნუ მეოთხე თამაშზე მიდიან და ბაზაზე და ავტობუსში მოვიდა მე მიხვდნენ ეხა რა და მაშინ ესე არ იყო რომ დილი და ეს საკმაოდ ეს თამაშის წინ მიდიოდა ხარს დიდი მოთელები იყო ბევრი მერე და მერე კი დაიწყო ეს არ მოვიდა ატყდა ამბავი რაღაცა და გუნდის უფროსი ვიღაც პოლკოვნიკი იყო თუ რაღაც ის გამოიძახეს საქვე თავდაცვის სამინისტროში მოვიდა დადგენილებით ცდსა როგორც გუნდი რას ფარმირავად დაშლილია ფეხბურთელები გადანაწილდნენ სხვადასხვა გუნდებში ცდსას შედეგები ეს სამი თამაში გაუქმდეს ყველა გუნდთან გუნდი აღარ არსებობს დამთავრდა საერთოდ საბჭოთა კავშირში არ მის სპორტული აღარ იქნება რაც შეეხება სხვა ფეხბურთელებს ვინც თავი კარგად ვერ გამოაჩინა და აქვთ მაღალი წოდება სპორტის დამსახურებულიო სტატის იმათ ეგ მოწმობები ჩაგვაბაროდა რომ დაიმსახურებენ მერე ისე დაუბრუნებთ რა ეს გადატყდა ამ ცდკაზე რა წეთ მიდგომა ეგეთ მთავარი წვრთნელი ცდკაზე იყო და ხა ის არ იყო რომ 15 კაცი და მერე იყო ხოლმე კიევის დინამო 11 კაცი საბჭოთა ნაკრები ეს არ იყო სინამდვილეში მაგრამ მაინც ამაზე გადატეხეს რა ქვია რა იმიტომ რომ ეს იყო ყველა მოდური და ამათ დაეყრდნენ მოკლედ ბუნ ბაბროვიც იქ იყო და სხვები ეს გუნდი ესე ყოხტად გააჩერეს. მე სტალინი რომ მოკვე, ნუ ამბობდა რომ ბერია ხო დინამოს ის იყო ვითომ ყოფილიშენ სამკომენ და ბერიას ხელიერიაო. ეგ იყო ზემოდან ეს, იმიტომ რომ იუგოსლავი ბერიაზე ბევრად მაღლიდან. აი განუ ზომერი იქით ლაჟვარდები რო არის, ძალაუფლების კაცი რო იყო იმაში. გუნცევოში ერთი კაცი ცხოვრობდა, მაგრამ იმისგან იყო ეს, იმიტომ რომ იუგოსლავიასთან მოხდა ეს და ჯობია და დამთავრდა. რასი თავი მოიკლეს ორი რაღაც ლეგენდარული თამაში იყო ეს პირველი მაინც რა ქვია რომ მაინც არ დათმეს და ისო დაშალეს მერე სტალინის მერე ისევ ადგა აღსდგა ეს გუნდი ნელ-ნელა და საერთოდ ეს მთელ საბჭოთა კავშირში ეს სკა გუნდები არმის სპორტული გუნდი არასდროს ის
15 წელი არაფერი მე რა იქ ბოლოს იმ შესწერნოს და იმ დროს ერთხელ რაღაც ჩემპიონები გახდნენ 70 ეს იყო გუნდი რომელიც სხვა ფეხბურთელი მივა ჯარის ჯარში რო გიწვევენ მაშინ ხა და აღარასდროს ანუ ეს აღარ ყოფილა დიდი და ფლაგმანი ისე 2-3 წელი გაიბრძოლეს 15 წლის მე ანუ გუნდები რო აღდგა თბილისსაც ხავდა თავისი ცსკა ტოდო თბილისი აბლასმე დომ ოფიცერ ძალიან მოდური გუნდი იყო სხვათა შორის რა იგი განორაკიძე თამაშობდა პერუნი თამაშობდნენ ეს თბილისელი აი ფეხბურთელები რა ქვია ჯარზე მიგამბამდნენ და ეს იყო მოდური გუნდი იყო გასო ხალხი ესწრებოდა ათასობით ადამიანი დადიოდა ამის თამაშებს მაგრამ აი ზუსტად მე რო აღდგა ეს ტოდო მე ოდო ტოდო ბერნაილ საკდო ასეთ სახელები დომ ოფიცერ ასე რო აი უყურეთ ახლა თბილისის დინამო ხო მთელ ამბავში ძალიან კარგი მასზე აღმასვლაზეა რა ქვია და ვიმეორებ ამას ორჯერ მესამე ადგილი შუაში მეორე ადგილი და 53 წლის სეზონია ახლა მაშინ ყოვიცით როგორც იყო საბჭოთა სეზონი განსხვავდებოდა დანარჩენ ევროპის ნუ ის შვედები და ის თითქოს ისე თამაშობდა იქო იყო შემოდგომა ზამთარი და აქ იყო გაზაფხული შემოდგომა საბჭოთა ანუ ზაფხულში იყო ძირითადად ფეხბურთი და ზამთარი ეს უფრო ჩრდილოური რუსული ემის გათვალისწინებდა და როცა იყო 14 გუნდი 16 გუნდი ა კლასში სექტემბრის შუაში ჩემპიონატი თავდებოდა რა რაღაც ესეთი ისინი თბილისის დინამო დაიწყო მაგრად 53 წლის სეზონი რა ქვია ისე რომ აი სექტემბრის დასაწყისში როგორ არის საქმე ყურეთ პირველ ადგილზეა მოსკოვის სპარტაკი და ორი ქულით ჩამორჩება თბილისის დინამო. თბილისის დინამო მოსკოვში ეთამაშება ტორპედოს. ტორპედომ თუ მოიგო მოსკოვის ტორპედომ გადის მესამე ადგილზე, ანუ ჭირდება. თბილისის დინამო თუ მოიგო უთანაბრდება ქულებით სპარტაკს, ორივე პირველზე და ორივე მეორეზე. იმ დროის ეს ეგემ საბჭოთა ფეხბურთში არ იყო დებულება რომ თანაბარი ქულები როგ ტრავნა უქნათ. ხო არის ზოგს მეტი გოლი აქვს გატანილი ზოგ ბურთი რა ქვია ბურთების სხვაობით ერთმანეთში შეხვა აქვს ბევრი ვარიანტია მსოფლიოში მაგრამ ეს მაშინ არ არსებობდა ანუ წესდებაში არ ეწერა ორ გულს ვერსერი ქულა ქვია და არופე წარმოუდგენელი იყო ეთქვა მაინც ახლა მოსკოვში იყო თამაში ეს დაგეგმილია აგვისტოს ბოლოს მოხსნეს იაკუში საკავშირო დინამო საბჭო სხვა სამსახურში გადაყვან ადამიან რომელმაც ეს სამი წელი ეს გუნდი აშენა გადამწყვეტი თამაშის წინ რომელიც შეიძლება გათანაბრდე და მე რაღა როგორ გადაწყვეტენ არანაირი ის მაგრამ უთანაბრდებია ბორა პაიჭაზე დადგა ნუ საშხარო ეს იყო რა ქვია ბორა ბორიაზე მეტი ვინი მე ბიჭებთან იყო რა ქვია ავტორიტეტი და ყველაფერი რა ქვია აი კიდე მაგის პატივისცემ დავთორდა კარგად ეგამბავჭო დავთორდა ეხა ეს რა დროა? მარტში მოკვდა სტალინი. ნუ სტალინი ჯერ კიდე 2-3 წელი მაინც სტალინეს ურათები კიდია. მე დაიჭირეს ივნისში ბერია. მე ამავნებელი ბერია და და დინამო და ბერია. როგორც არის და ჩაბმა. აი 50 წლებაში თბილისის დინამოსთვის რუსეთის და ჩრდილოეთის სტადიონზე ყველაზე მძიმე რომ მაგენან ეწება ეს ტერმინი კინებები მე სტალინს სხვა მხელენ და ეს პირდაპირ ჩვენთან არის ჩაბმა აი რომ ამო 9 მარტი და ეს ფეხბურთელებს გამოცდილი აქვს პირდაპირ დროს საშინელი მიღება იყო ეს მე გახდა თბილისის დინამო ნაშალები მაია და ტექნიკურ მაშინ იყო თუ იყო მაგრამ არავინ არ აქცევდა ამას რა თქმა უნდა თამაში როგორც ამბობენ ძიმე გამოვიდა იქ მოსკოვში და ჩეხვა იყო ну мძიმე თამაში იყო ასე ამბობენ რომ სანახაობრივი თამაში არ იყო ისა მსაჯი იყო ბინმე ბელოვი ну მსაჯი იყო ის რომელ რომელმაც ესე გარდადო დინამოს კარში პენალტი როგორც ისინი ამბობენ პენალტი აი იყოს პენალტი მაგრამ იმათ კარში არ ჩათვალა გოლი ხაზზე არ გადასულა ну ეს გადასული იყო ეს ფეხბურთელებს ხო კიდე უფრო ზამბავს მაგრამ დინამო მოიგო ეს თამაში ოპერტერც იგებს და ბოლოსკენ უკვე ეს ხალხი ვეღარ დააბეს ძველი მოსკოვის დინამოს თანაზე იყო სტან ქვები ბოთლებ მაშინ არ იყო ესეთი კონტროლი ხა ჯიბებს სამსეს რიყის ქვები შეიტან ქვები ბოთლები რაც რამე არ ვიცი ჯერ ანუ საჯზე იყო რომ ვითომ საჯი უდგება თბილისის დინამოს ეს ეს ცრუ სახელები მაკედან მოდის რომ დინამო აწყო გაიგე ეს ეს
ძველი ამბავია საერთოდ. აბა როგორ შეიძლება ხა მოსკოვში? შეიძლება არ მოუგია წუგებდნენ მათეს. მოსკოვის ტორპედო საერთოდ მე ის უცნაურად მოხდა ყველაზე მეგობრულები ეს ორი გუნდი გახდნენ 60-იანი წლებიდან. თუმცა მაგათგან სიმწარეებმენ 60 წელსაც სტიდი, მაგრამ არ იყო ეს პარტიული სეთი და მე ვარონინი და ვალი ივანოვი და ეს კაი ბიჭები იყვნენ და ეს ვარონინი საერთოდ რაღაც ამას გინო მსახიობს გავდა და მე გაუბედურდა როგორც ყველა ეს. ავარიები და ასე. გადმოსვიდა ხალხი მოედანზე, იყო ჩხუბი, ეს საჯიცლი, ნუ მოკეთ უბედურება და ატრიალდა იქ. მაგრამ თამაში ნუ დამთავრდა. საჯი მივიდა, ჩაწერა შედეგი, მოაწერეს ხელი, მაროზოვი მათი მწვრთნელი მოვიდა, ბორიას ჩამოასწო ხელი. ნუ მეორე და ხა აღარ ვიცით რა მოხდება რა. ხოდა ჩვენ მოვდივართ დილი თბილისში. ხა მე ვარ სასტუმროში, მოსკოვში უკვე ის არის რა, აშვებული ამბავია. სმარი, რაღაცა ცოცო. ხა მე დარეკეს, გამობრძანდეს ბაიჯაძე ხოლში ტელეფონზე. უთხრეს რომ როდის მიბრძანდებით თქვენ, როდის გეგმა ჩვენ, მივდივარ თვალდილი. შეყონდით მოსკოვში, მათში გაპროტესტებულა. ვინ გააპროტესტა, იმან ხელი ჩამომართვა მოაწერე მაროზოვმა. Maruzoma ga protesta 3 punkti ait. Romelzec mere didma sapchotam sajma da gaieshmakis petan latishevma tko 3ve punkti is ari. Ganghilos arekvemdebara. Amra tsesdebis mikhe. Amovida da egria uqe emtsxetat. Meore didit gairqva ro tamashis shedegi gaukhmembulia da sam dgeshi iknema gadatamasheba imtoro torpedos is samartneania sajs gamoetskhata sastiki saqveduri. Ну шансиც რო არ მოგცენო თანაბრად იყო ეს არის თორე იქ საერთოდ ლეგენდაში ესე ჩემპიონები ხდებოდით და წაგვა კაცს მარის რა ხდებოდით მაგრამ აი ესეა მისული და ეს ამბავი სამი დღის მერეა თამაში რა თამაში სმარო დაიწყეს ბიჭებმა გოგატეხილობის კა არის აი ბორის პაიჯაძის ინტერვიუს ნაცხვეტებია ნუ კიდე ჩემი ხათით გავიდნენ სათამაშოთო, თორე მე საერთოდ დაგვშლიდნენ და კაცმა არ იცის რა. ეს უკვე ეს არის რა, ჩამოგდებული ასე რომ ვთქვა მაგათ იმაში ხო სახე ხატებან ეს ქართველები არა სტალინი და მე ის აქცენტით ახალი ლიდერი ვინც არის ეს ხრუშოვი და ეს ჯორია რომ ვითომ გაიგეს იქ რომ რა დროს თბილისის დინამოს ჩემპიონობა ბერია ეგერციხეში და აკვე ის მოკვდა და დამთავრდა თქვენი ამ ვითომ მარამდე ხას უ ჩემპიონობას და გატენიდნენ ამას და სუ საომარი და საუბედურო იყო გაიგეთ მაგრამ ეს რას ქვია ნუ ეს ლეგენდა არის ხრუშჩოვ მოთხო მეორე ხარ საბჭოთა კავშირში ცოტაო მეორეობა უბრალოდ სპორტში ეგრე რომ ჩემპიონი ხდები აქტები ან ვერ ხდები აი თამაშის დღეს აი როგორც ვიტყვი პახმელია რაღაცა და ცოტა მოუწეს რიგი და წავიდნენ თამაშის 4-1 წააგეს. ჩაიძნენ მატარებელს წამოვიდნენ. დავით მეორე ადგილზე. აი ამ 4 წელიწადში დაქვე. მაქედან დაიწყო კრიზისი. ნელ-ნელა. რამდენიმე წელიწადი ეს იყო რაღაც ძიმე დინამოსთვის აი მაშინ იყო ბასა კაპიტანი და ყველაფერი რო ბასა იყო ხო იმიტომ რომ ხმწვრთნელები იცვლებოდა ფეხბურთელების დიდი დანადობა იყო მაგრამ ახლები წამოვიდნენ ანუ ისე ჯერ ზაურკალოვი დამავიწყდა რომ მე თქვა აი თბილისის სპარტაკში პატარა ბიჭი თამაშობ ლეხანოველი ეს თავი და დარტყმები საოცარ ფეხბურთელი რა ქვია მე ეს დინამოში წამოიყვნენ ერთად 50-დან ეს მაგის გოლებია და ბასასი ეს თავი ეს ისა და ამ დროს ნელ-ნელა მოდიან პატარები რა ქვია ვისაჩვენ და რა ქვია მესხი ამანიძე მე რეციომა ბარკაია ამაცა ნელ-ნელა პატარები ესე ახალგაზრდები უფრო სწორად და ამ კრიზისში ეს კაცი 35 მიტანებული კაცი ეს ბასა მიათრევს ამას და არის საყოველთაო სიყვარულის ადამიანი ხა ხემ საბჭოთა ნაკრებდა ის მე მაგას აღარ მოუწევდა იმიტომ რომ ეს ნაკრებიც არავინ არ იცოდა სტალინი რა უკვე საერთოდ იარსებებდა თუ არა ისეთი რა ქვია სანერვიო საკითხი გახდა რომ ხო შეიძლება რომ იუგოსლავიაში შევხვდეთ მე კიდე შევხვდეთ მაგრამ უკვე განტვირთული იყო ეს ამბავი ესეთი პირადი მტრობა არ იყო მოკლავ ის რა ქვია შხამი შეასხურეთ გემზე და მთელი გეგმები აი სულ დაპლატოვი და ვიღაც ეს კილერები რო იყვნენ მაგათი ტროცკის მკვლელები ეს ხა გრიგულევიჩი და ამნაირი დიდი ჩეკას მზვერავი ხალხი თუ რა ქვია ეს შემსრულებლები და ან ამ ბნელი საქმეების ოსტატები ხო ეს ძალკე დიდი ისტორია ხო და ეს მოიხსნა რომ მოკლები აღარ არის ისე უბრალოდ არ მოგაი როგორც ეს
ჩინე მაომ ხო არაღი არა ახალ საბჭოთა კავშირი რა ქერო გადაუყიესო რა ლექსში რა სწორი ხაზის გამტარებელ ლავრენტა ის სწორი ხაზი ეს უბრალო ფრაზა არ არის ეს არის სწორი ხაზი არის რაც დააწესა რა ქვია რა მეტაურმა ხო და ეს მე თანდათან კი მოიხსნა მაგრამ თან ეს პიროვნების კულტი უბე ნუ ძნელად გადასატანი შეიქნა ხა ანა თბილისის დინამო აი ბაზას უწერა პირველი წრე კარგად ვითამაშეთ აი როგორ საშინელი მათ წერია ხა აი უყურეთ ეს ხო საბჭოთა წიგნი 10 წელი გასულა 52 წელი შემდეგ წელს პირველი წრე კარგად ვითამაშეთ და შანსი ჰქონდა რომ შარშანდელი წარმატება მეორე ადგილი გაგვემეორებინა აი ხო ერთ სიტყვა წერე იმაზე ხა რაც მე გითხარით ხო მან მეორე წრეში ავიჭერით და გავიდა თბილისის დინამოს თავის ისტორიაში დიდხანს არ იყო მეცხრე ადგილზე და აი ბოლოს კი იმაზე დავლაც ჩავიდა მაგრამ ნუ დიდხანს აწლეულები ამოთ რომ მეცხრე ადგილი აი კრიზისის დროს 70-იანებში აი ეს ახო მანამ აი მეროვეზე ეს როგორ რამეა მეროვეზე გავიდა თბილისის დინამო რა და აი ჩამოდიოდნენ მოსკოვის გუნდები 5-1 6 და ასე გიგებდნენ და ეს კაც მიათრევდა სხვებიც ახლა მე კი არ ვამბობ ის იმდენი ახალი ფეხბურთელი იყო რა და ვაელოშვილებდა დაცვას ბევრი სუ იცულებოდა თან ეს გუნდი რა ნემდენ ახალგან მაგრამ ვინ აღარ იყო მწვრთნელები ეს ბორიაც იყო გაიოს ჩეჩელავაც იყო მოყავდათ კიდეც აი ესე ისეთ მაგრამ ეს ძიმეც აი ბასამ სანამ მიიყვანა ამ ახალ თაობამდე კაპიტნობით იმით ამ და ეს ძიმეწლები იყო სინამდვილეში ეს უკვე თბილისის დინამოს მესამე ტურია მიმდინარე წლის ჩემპიონატში ამჯერად მოსკოვის სპარტაკებს ხვდება თბილისის დინამოს გუნდი ჩვენს კინოკადრები გულის ტკივილით გადავიღეთ ეკრანზე საჩვენებლად რომ თბილისის დინამოელებაც ნახონ თავიანთი უფერული და სუსტი თამაში თბილისელ ფეხბურთელთა თამაში ხასიათდებოდა ბურთის უაზრო ტარებით ზედმეტი გაჩერებით და არაზუსტი დარტყმით სპარტაკელებმა მალე აუღეს აუღო დინამოელთა დაბნეულ თამაშს და მთელი 90 წუთის განმავლობაში ინიციატივა ხელიდან არ გაუშვეს. სტუმრები ზედიზედ გადადიოდნენ იერიშზე. სპარტაკელების ყოველი გააზრებული კომბინაცია გოლით თავდებოდა. ეს კი კოჭადის აშკარა უხეშობაა, რასაც შედეგად 11 მეტრიანი დარტყმა მოხდა. ანგარიში გახდა 4-1 სტუმრების სასარგებლო. 1960 წელს თბილისის დინამო მოახერხა და გავიდა საბჭოთა კავშირის თასის ფინალში. ეს არის ბასას ბოლო სეზონი, ნუ იმას არ უთავ მაგას სხვა დროს მოყვეთ, მანამდე ჯერ უცხოეთები გვაქვს. ზალაპოვით ეს წიგნი ამაზე არა, ხო, რომ უცხოეთში ეს თბილისის დინამო კი აღარ მიიწვიეს, არსად არც ვიყავი დღეს ამ თამაში თუ ვისთან უნდა ითამაშო. ერთხელ იყვნენ რუმინეთში, ხო, ეს დამავიწყდა. აი ამ იქიდან 8 წელს შემდეგ გავშვეს და ეხლა წააგეს ყველაფერი. იქ ნახეს მაგალითად 47 წელს ბორიას ვინც იჭერდა ის კაცი უკვე დინამო ბუქურესტის ძნელი იყო და დიდი გათახვევა მიხვდით ფეხბურთელობა ხო ეს არის რა. მე და მე ვიყოთ ნაცნობის ნახვე, მაგრამ წააგეს ამასთანაც რა ქვია. კლუში იყვნენ იქაც წააგე. თუ ერთი თნოს ვაგებ და ამაზე უწერი ამ კაც ბევრი რა. აი რატო ჩვენ ფეხბურთი ხო როგორია ხო ფეხბურთელობა შეზღუდული ეს არის ერთი ნახაზია საბოლოო ჯამში რა ორ მხარეს შეიძლება პასი მისცე და ეს მახვილ გონიურად უნდა გააკეთო ხო ეს არის მთელი ისინი რა თან ჩვენი კაცია რა თან ამხელა გამოცდილება აქვს მაგრამ ჩვენიო ეს იყო კაი რომ აზარტულები ვიყავით ეხლა 60 წელს ძალიან აზარტულად თამაშ თუ აზარტი არ გქონდაო ჩვენ თან არის ესეთი რამე რომ ნაღდი პასი ანუ არ გააფუჭო და მიცე და არ გააფუჭება ჩვენ აზარტი მინდის ამბობს და თანო ჩვენ იმპროვიზაცია გვაქვს თბილისის დინამოს უ ეგ იყო ა ამ წლებში ძალიან დაგვეკარგა ეს რა ეხლა ტრამულია რა მე ხვდები ყველაზე ესეთი არის სტამბეჭდავი როგორ საინტერესოა რა ქვია რომ მოსკოვის დინამო მინდის იმაში რა ქვია საბრანგეთში ტურნეს საბრანგეთში შეიცარეს და ოვა მარგანია და ბასა მიყავთ ნუ როგორც დიდი ეგრე იყო გაძლიერებული კარგად უწერიაო სამი სონხუმელი ვიყავით რა ქვია
Ova Omeoda, Kena Bondarenko იყო Moskovis Dinamo-ში, ერთად დაძილები. Marcel-ში ვიყავი, თოთა დილა იყო და ბავა მითხრა, ნახე როგორ სოხუმში ისე არა. რაღაცა გაკრთება აი ამ შრალ ჟურნალისტური მაში რა. რაღაც ესეთ რამ რა, ეგ კიდე ცალკე მოგზაურობა, რომლის თვისაც ისეთი გამოჩენილი ადამიანი ნახეს. ეს ყველა ციკლი მიეძღვნა საკმაოდ ეს ნახევარი გვერდი ალბათ ამ ადამიანის იმას. მაგრამ ამ შემდეგზე მოყვარეთ.